ტიპი მუშაობს ოფისში, სადაზღვევო კომპანიაში და ნუ ყველაფერი კარგადაა მის ცხოვრებაში, რომ არ ჩავთვალოთ ერთი რამ, სადაც ცხოვრობს ის თავის ბინაში, რომელსაც ქირაობს. მაგ ბინაში საღამოობით მოდიან მისი თანამშრომლები, მოყავთ საყვარლები და იყენებენ მის ბინას სამაიმუნოდ. და ამ დროს, როცა ისინი თანამშრომლები მის ბინაში არიან, თვითონ, რა თქმა უნდა, გარეთ უწევს ყოფნა. და ნუ საშობაო ფილმია, შესაბამისად ზამთარია და შესაბამისად ღამე გარეთ რო გიწევს ყოფნა, მთლად სასიამოვნო არ არის შენი ჯანმრთელობისთვის. და რატო აკეთებს ეს კაცი ამას? ეს კაცი ამას აკეთებს იმიტომ, რომ უპრინციპოა, ეს ერთი, ლუზერია, ეს მეორე და მესამე არის ის, რომ უნდა კარგი ბჭყალებში, კარგი რეპუტაციის ქონა სამსახურში, რომ მერე ეს ხალხი კარგ რაღაც სიტყვიან მას უფროსთან და ამას გადაიყვანენ, დააწინაურებენ და უკეთეს დეპარტამენტში გადაიყვანენ. მაგრამ როცა მის ცხოვრებაში ეგეთი მომენტი დგება და ამას გონია, რომ უფროსი მას აქებს და გადაიყვანა, რა მაგარია, ამ დროს უფროსი ამბობს, რომ ბაზარი არა, მაგრამ როჟა ხარ, მომეცი გასაღები. სახლის გასაღები. და ასეთი სიტუაცია აქვს ბაქსტერს, ამ ფილმის მთავარ პერსონაჟს, რომელსაც თამაშობს ჯეკ ლემონი. ფილმის სახელი არის ბინა და რეჟისორი არის ბილი უაილდერი.